Chomsky, a solid algae improvement. So, ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ირგვლივ განვითარებული მოვლენები და მათი რელევანტურობა ჩვენი თანამედროვე პრობლემებისთვის არის დავიწყებული და ამ ლექციაში შევეცადე გამოვლო პარალელები საქართველოს პირველი რესპუბლიკასა და თანამედროვე ცხოვრებას შორის, პოლიტიკურ ცხოვრებას, საგარეო პოლიტიკას, უსაფრთხოების პოლიტიკას და რასთანავარია რუსეთთან ურთიერთობებს შორის და რაღაც კანონზომიერებების შესახებ იყო საუბარი, რაც იყო მაშინ საქართველოს რუსეთს შორის და დღესაც ასე.